პრეზიდენტი ძირითადად მოთმინებიდან გადადის, გადადის. ჩვენ ვარ მოთმინები თორემ და გვაჯობოს. რუკშეგვეშინდება ხანგძლი ძოლის. ყველია ვინც ამბობსო დროის გაყვანა მისთვის არა მეგობრებო. აქ მოგება გამძლეობაზეა. აქ მოგება მოთმინებაზეა. და რა ისო ერთი შტურმი დავიღოთ თორემ ისაც ვერ ავიღებ. იმიტომ რომ ჯერ კიდევ გასაქვს საოკუპაციო ჯარები. და ვისაც აქვს გარანტია რომ საოკუპაციო ჯარი არ ჩაერება, ის ცოტა საეჭო კაცია მეგობრებო. იმიტომ რომ ჯარებისაგან, დამპყრობი ჯარებისაგან, ახალ აგენტებისაგან გარანტია არავის არ შეიძლება ქონდეს. ამიტომ მეგობრებო, საგანგაშოა გარაფერი არ არის. წინვალეთ მიმდინარეობს საქართველოში დემოკრატიული რევოლუცია. დღითიდან ჩვენი შემოწმება მადლობა. დაიასები თანმიმდევრული ბრძოლით. სიმშვიდით, შინობიანი ძალისხმევით. უნდა გადავაყენოთ დიქტატურა და არა მარტო დიქტატურა. საოკუპაციო რეჟიმის საქართველოში ყველა მიწოდეს. დამოუკიდებლობის პარტია აქციას არ შეაჩერებს თუ პრეზიდენტი გადადგება. სანამოგარაცკენ ჯალისკაცი აღიდგება. ჩვენი კორდონები აღემართება შტაბთან. ჩვენი კორდონები აღემო ყველგან. აი ეს არის ეროვნული მოძრაობა. მეგობრებო, საქართველოს ეროვნული დემოკრატიული პარტიის ძველი წევრი დააკავეს და მოუწოდებს რომ დაუკომბლებლად განთავისუფლონ. მეგობრებო, ხავსახურდია მგონებას უნდა მოუხმოს. დაგმუნდა ხელი მოაწეროს ჩვენს წინაშე უსიტო კაპიტულაციას, იმიტომ რომ ის დამანაშავია ჩვენს წინაშე და უკვე დამანაშავე ხდება მთელი ერისა და ისტორიის წინაშე. თუ მას ეშინია რომ მას პასუხისგებაში მიცემენ, გადადგეს, მშვიდობიანად გადადგეს, უსისხლოდ გადადგეს და ჩვენ ვიძლევით გარანტიას, რომ მაგას თვით არავინ არ დააკარებს, მეგობრებო. თუ ასე არ იქნება, ყველა ცენტრალური მაგისტრალი გადაიკეტება საქართველოში და ეყოლება საქართველოს ძალკაშემოტყული პრეზიდენტი. თუ აწყობს მას ასეთი მდგომარეობა. იმათთვის რომ მიდისობ, თუ ხელისუფლება როგორც მათ განაცხადეს დაარბევს მშვიდობიან მანიფესტაციას და გამოიყენეს მშვიდობიანი მანიფესტაციის წინაშე იარას, ათლუჩი თელი გვარდია გაჩნდება უზენაეს საბჭოსთან. ასეთია გვარდიის განაცხადი. ალბათ ეს ნიშნავდა რომ იქნება რომ ესე იგი გვარდია არც არ მიდის, უბრალოდ მიდის თბილისში ერთ-ერთ ტერიტორიაზე, სადაც კონტროლს გაუწევს ყველას, სადაც იქნება მხოლოდ შეერაგებული ხალხი. და ჩვენ პოლიტიკური პარტიები და ორგანიზაციები მოგმართავთ მამაკაცებს, ვინც ცდილობს რომ იარაღით დაიცვას დემოკრატია, ჩაეწეროს გვარდიის რიგებში მოხალის გვარდიას აქვს საფრანგო აღჭურვილება და გარკვეული რაოდენობრივი შევსება აუცილებელია, ამიტომ ყველა მამაკაც შეგიძლია გვარდიის რიგებში შეეძოთ მოხალის. როგორც იქ აღწმუნდა იქნება, სადაც გვარდია იქნება დაბანაკებული, იქნება კაცრი სამხედრო დისციპლინა. და კრიტიკულ სიტუაციაში თუ ხელისუფლება მეგობრებო ისევ წამოვა დაბევაზე გვარდია თავის სიტყვას იტყვის და დაიცავს დემოკრატიულ მოძრაობას. მეგობრებო, ეხლა მე გატყობთ რომ და ვატყობე რა ამას ათონდა ბევრი ფილოსოფია, ყველა საკეზე რაღაცნაირი მოწყენილობა და უკმაყოფილობა და სადაც გულგადეხილობა ყველას არა, მაგრამ დიდ ნაწილს ვახატირა. რა შეეძლო საკე ბოლოს და ბოლოს ამ შეგვაშინა და ვისი გვეშინია 9 აპრილს. ოდესაც საოკუპაციო ჯარები მოვიდნენ რუსთავის გამზირზე ჩვენ დასაბევად. გარა ის ჯარები და ის ხელმძღვანელობა უფრო ძლიერი არ იყო, ვიდრე ზვიად გამსახურდიას უდღეური დიქტატურა, რომელსაც 10 თვე არ გასულა და უკვე წყალი შეერკა იმდენად, რომ მისი გადაყენება პოლიტიკურ რეალობად იქცა.